წინა ვიდეოში მეგობრებო ჩვენ განვიხილეთ ამოცანა კალათბურთის შესახებ. კერძოდ ყავდა მოთამაშე, რომელიც აგდებდა ბურთს კალათში 70-30-ზე ალბათობით, ხო? ანუ ჩაგდების ალბათობა იყო მის შემთხვევაში 70%, შესაბამისად, ასტენის ალბათობაც ვიპოვეთ ძალიან მარტივად, ეს არის 30%. მაგრამ გვაინტერესებდა ესეთ მოთამაშეს 6-ის როლიდან 2 ჩაგდება რა ალბათობით შეუძლია, ხო? და ჩვენ ყველაფერი გამოიანგარიშეთ ძალიან ლოგიკურად, ესე იგი მე ავიღე მისი ჩაგდების ალბათობა და ეს ყველაფერი ავიდა 2 ხარისხში, ანუ კვადრატში, ხოლო ხარისხის მაჩვენებელი ამ შემთხვევაში მიჩვენებს სწორედ ჩაგდების რაოდენობასაც, ხო? და 0.3-ის მეოთხე ხარისხშიც, აი აქ ხარისხის მაჩვენებელი მიჩვენებს 10-ის რაოდენობას. იმიტომ რომ 10-ის ალბათობა გახლავთ 0.3, 30% იგივე, რომელიც ავიყვანე მეოთხე ხარისხში. ანუ ამ მომოცანაში მე მინდოდა რომ მოთამაშეს ჩაეგდო 2-ჯერ და აეცდინა 4-ჯერ. შესაბამისად, აი ეს რიცხვები შეესაბამება თანამამრავლების ხარისხის მაჩვენებელს, რაც ძალიან სასიამოვნო არის, ხო? ძალიან კარგი სახით გვაქვს ეს მიღებული თანამამრავლები ჩაწერილი. მაგრამ შემდგომში უკვე ეს ყველაფერი გამორული 15-ზე, ხოლო 15 იყო უკვე 2 ჩაგდებისა და 4 ათდენის სხვადასხვა თანმიმდევრობით დაალაგება, იმიტომ რომ ყველა თანმიმდევრობა ჩვენ გვაწყობს და ყველა თანმიმდევრობა უნდა მიგვეთვალა აი ამ ალბათობისთვის. შესაბამისად 15-ჯერ ავიღეთ ეს ვარიანტი, იმიტომ რომ 15-ნაირად შემძლებია 2 ჩაგდებისა და 4 ასტენის გადანაცვლება. თუმცა შეგვიძლია თუ არა ეს ყველაფერი განვაზრდოთ, ანუ მაინც და მაინც 70-30-ზე მოთამაშე არ ყავდეს და მაინც და მაინც 6-ის როლა და 2 ჩაგდება არ გქონდეს, ყველაფერი განვაზრდოთ და შევიმუშავოთ რაიმე აი ესეთი მარტივი სამთანამამრავლიანი ფორმულა, როდესაც მინდა 6-ის როლიდან 2 ჩაგდება, ან ზოგადად საერთოდ. და შემიძლია ჩავსვათ უბრალოდ ნომრები ამ ფორმულაში და მივიღოთ პასუხს. მოდი დავიწყოთ, ესე იგი, პირველ რიგში ალბათობები განვაზრდოთ. აი დავუშვათ, ყავს მოთამაშე, ზოგადი მოთამაშე, რომლის ჩაგდების ალბათობაც იყოს f%. რაც შეეხება 10-დენას, ეს გამომდინარეობს ჩაგდებიდან, ხო? აქაც მათი ჯამი უნდა გვაძლევდეს 100%. შესაბამისად, 10-დენის შემთხვევაში, როგორც აქ 100%-ს გამოვაკლდით 70% და მივიღეთ 30, იქნება 1-f, ეს ყველაფერი, ხო? ესე იგი, მივაქვს ჩაგდების 10-ის ალბათობა განზოგადებული, მაგრამ მოდი ახლა განვაზოგადოთ სროლები და ჩაგდებები, ხო? ესე იგი, თუ მაქვს 6 სროლა, დავუშვათ გქონდეს არა თუ 6, არამედ გქონდეს k სროლა და ამ k სროლიდან მინდა რომ გქონდეს n ჩაგდება. და დავიწყოთ ამაზე ფიქრი. პირველ რიგში, რაც ვქენით ჩვენს მოცემულ ამოცანაში, რომელიც არ იყო ზოგადი, ესე იგი, ავიღე ჩაგდება ჯერჯერობით 0.7% და ის ავიყვანე იმდენ ხარისხში, რამდენი ჩაგდებაც ვქონდა. ესე იგი, აქ ჩვენი ჩაგდების ალბათობა, ანუ f%, რაღაც f%, უნდა დავიყვანოთ იმდენ ხარისხში, რამდენჯერაც მინდა რომ მე ჩავაგდო, ხო? ესე იგი, მაქვს n ჩაგდება, შესაბამისად f-ი ავა n ხარისხში. მეორე თანამამრავლი უკვე მიჩვენებს 10-დენას, 10-დენის ალბათობა იყო 30%, ანუ 0.3 ავიყვანე 4 ხარისხში, იმიტომ რომ მინდოდა 4 10-დენი. მაგრამ ამ შემთხვევაში 1-f-ი, ანუ ჩემი 10-დენის ალბათობა, ესე იგი 1-f-ი ავა იმდენ ხარისხში, რამდენჯერაც მინდა რომ ავაცილო. ანუ n ჩაგდება თუ მაქვს, მიქნება k-n-ი 10-დენა, ხო, ბუნებრივია. აქ თუ მქონდა დავუშვათ 6-ის როლა და 2 ჩაგდება, 6-2 მაძლევს 4 10-დენას, ბუნებრივია, ლოგიკურია. შესაბამისად, ეს ავა k-n ხარისხში. მაგრამ რაც შეეხება მესამე თანამამრავლს, ეს არის მათი გადანაცვლების რაოდენობა. ანუ რამდენადაც შემიძლია n-ის როლიდან n ჩაგდების გადანაცვლება, ხო? შესაბამისად, როგორც ჩვენ გადანაცვლებათა რაოდენობა ვიპოვეთ, c-ს გამოყენებით და რომ გამოვიყენოთ კომბინატორიკა, ანუ c 6-დან 2-ად. ანუ მქონდა 6-ის როლა და 2 ჩაგდება. ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი გამრავლდება c-ზე, ბუნებრივია, მაგრამ სროლების რაოდენობა ამ შემთხვევაში მაქვს k, ხოლო ჩაგდების რაოდენობა მაქვს n. შესაბამისად, მივიღეთ p, რომელსაც ჩვენ ვეძებდით, რომ მე მინდა p, ანუ k სროლიდან რომ ჩავაგდო n. n რაოდენობის ბურთი. ამ შემთხვევაში მექნება fn, ანუ ჩაგდების ალბათობა აყვანილი იმდენ ხარისხში, რამდენჯერაც მინდა რომ ჩავაგდო. შემდგომში 10-დენის, უბრალოდ იგივე პრინციპით, ანუ 10-დენის ალბათობა აყვანილი იმდენ ხარისხში, რამდენჯერაც მინდა რომ ავაცილო და უნდა ავიღო ეს ნამრავლი, f-ისა და 1-f-ის ნამრავლი იმდენჯერ, რამდენჯერაც შემიძლია მათი გადანაცვლება, როგორც აქ 6-ის როლა და 6-ის როლიდან 2 ჩაგდება გადავანაცვლეთ. ამ შემთხვევაში k-ის როლიდან n ჩაგდება უნდა გადავანაცვლოთ c კადან n-ად. შესაბამისად, ეს თანამამრავლები უფრო სწორად იქნება p, k-ის როლიდან n ჩაგდების გამოსახველი.